სიღარიბე და ეკონომიკური უთანასწორობა ჩვენი მოსახლეობის მთავარი პრობლემაა. ქალაქსა და რეგიონებს შორის თვალშისაცემია განსხვავება ცხოვრების ხარისხის, სოციალური სერვისებზე ხელმისაწვდომობის და ინფრასტრუქტურის მხრივ. თუმცა სოციალურ უსამართლობას აქვს ეთნიკური განზომილება. კვლევები აჩვენებს, რომ ეთნიკური უმცირესობები სოციალურად კიდევ უფრო გარიყულები არიან თითქმის ყველა სფეროში. დასაქმება, განათლება, სოფლის მეურნეობა, სახელმწიფო სერვისებზე ხელმისაწვდომობა. ეთნიკური უმცირესობების სოციალურ გარიყულობას საერთო სიღარიბისა და ეკონომიკური უთანასწორობის გარდა აქვს სამი მიზეზი. ეთნიკური უმცირესობების ხარისხიან განათლებაზე სათანადოდ არ მიუწოდებათ ხელი, მონაწილეობა და ჩართულობა სოფლის მეურნეობის და ინფრასტრუქტურულ პროგრამებში და სერვისებში მიზერულია, ენის პოლიტიკა კი უსამართლოა. ეთნიკური უმცირესობებისთვის გასაგებენაზე სახელმწიფო სასიცოცხლო სერვისებს და პროგრამებსაც კი არ თარგმნის. ამ ვიდეოში გაგაცნობთ სოციალური კვლევისა და ანალიზის ცენტრის მიერ 2021 წელს ჩატარებული კვლევის მონაცემებს და საერთო ეროვნულ მონაცემებს შორის შედარებას. საშუალოზე დაბალი შემოსავალი საქართველოს მოსახლეობის 53% აქვს, მაშინ როდესაც ეთნიკურ უმცირესობებში ეს მაჩვენებელი 78%-ია. ამ კუთხით ძალიან მძიმე მდგომარეობაა ქვემო ქართლის ეთნიკურად აზერბაიჯანულ თემში, სადაც საშუალოზე დაბალი შემოსავალი 83% აქვს. მთელს ქვეყანაში უმუშევრობის დონე 10%-ზე დაბალია, თუმცა ეთნიკურ უმცირესობებში ეს მაჩვენებელი 13%-ია. ეთნიკურ უმცირესობებში მოსახლეობის 23%-ს არ აქვს სრული ზოგადი განათლება, მაშინ როდესაც მთელ საქართველოში ეს მაჩვენებელი მხოლოდ 10%-ია. ამ კუთხით მძიმე მდგომარეობაა კახეთის ეთნიკურად აზერბაიჯანულ თემში, სადაც მოსახლეობის 54%-ს არ აქვს სრული ზოგადი განათლება. საქართველოს მოსახლეობის 53%-ს აქვს ტექნიკური ან უმაღლესი განათლება, მაშინ როცა ეთნიკური უმცირესობებს შორის ეს მაჩვენებელი ორჯერ უფრო დაბალია და ეთნიკური უმცირესობებს მხოლოდ 26%-ს აქვს ტექნიკური ან უმაღლესი განათლება. ეთნიკური უმცირესობებისთვის სოფლის მეურნეობა შემოსავლის მნიშვნელოვანი წყაროა. აქ სოფლის მეურნეობის პროდუქტების გაყიდვით მიღებული შემოსავალი ოჯახების 22%-ისთვის არის შემოსავლის ძირითადი წყარო, მაშინ როცა დანარჩენ საქართველოში ეს მაჩვენებელი სამჯერ უფრო დაბალია და შეადგენს მხოლოდ 7%-ს. სოფლის მეურნეობაზე არსებითი მიჯაჭვულობის მიუხედავად ეთნიკური უმცირესობების 85%-ზე მეც არასდროს არ მიუღია მონაწილეობა ისეთ სახელმწიფო პროგრამებში, როგორიც არის აწარმოო საქართველოში, დანერგე მომავალი, კოოპერატივების პროგრამა, აგროდაზღვევა და სხვა. მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი ამ პროგრამაში ვერ მონაწილეობის მიზნეზად ასახელებს ინფორმაციის ნაკლებობას. ეთნიკური უმცირესობების 63% ცუდად ან ძალიან ცუდად ცნობს ქართულ ასოებს. 60% ვერ საუბრობს სრულყოფილად ქართულად, ხოლო 84%-ს არ შეუძლია ქართული ლიტერატურის კითხვა და ტექსტის შინაარსის გაგება. აღმოჩნდა, რომ ენის ცოდნა დაკავშირებულია დასაქმებასთანაც. სახელმწიფო ენის ცოდნების 26% არის დასაქმებული, ხოლო სახელმწიფო ენის არმცოდნეების მხოლოდ 9%-ია დასაქმებული. ენის ცოდნის მაჩვენებელი მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს პასუხისმგებლობაა. ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ მუნიციპალიტეტებში საბავშვო ბაღების რაოდენობა სამჯერ უფრო ნაკლებია. ეთნიკური უმცირესობების სკოლებში მასწავლებლების რაოდენობა ორჯერ უფრო ნაკლებია, ვიდრე საჭიროა. დღემდე სახელმწიფომ ვერ შეძლო ბილინგური სახელმძღვანელოების დანერგვა ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ სოფლებში და სკოლებში. ენის ამგვარი პოლიტიკა ეთნიკური უმცირესობების გაუცხოებას და იზოლაციას იწვევს. ეთნიკური უმცირესობების 70% აცხადებს, რომ ისინი არასდროს არ მიმართავენ საკუთარი კოლექტიური თუ პირადი პრობლემის მოგვარებისთვის თვითმართველობასთან, ხოლო მოსახლეობის 57% აცხადებს, რომ მათ არ იციან თუ რა საქმიანობს ადგილობრივი თვითმართველობა. ეს რეალობა ძირეულ შემობრუნებას მოითხოვს. ჩვენ ყველამ უნდა მოითხოვოთ თანასწორი და ხარისხიანი განათლება ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელ ბავშვებისთვის. უნდა გაიზარდოს ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ რეგიონებში სოფლის მეურნეობის და ინფრასტრუქტურული პროგრამების და სერვისების რაოდენობა. თვითმართველობებმა უნდა დაიწყონ ეთნიკური უმცირესობებისთვის გასაგებენაზე სერვისების და პროგრამების თარგმნა. სიღარიბე და სოციალური უთანასწორობა ჩვენი საერთო პრობლემაა. სოციალური უსამართლობა და მის წინააღმდეგ ბრძოლა ჩვენ ყველას უნდა გვაერთიანებდეს.